გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერქარდი. მოგესალმები, კომედი არხის YouTube მაყურებელს. დღეს პარასკევია და წარმოგიდგენთ ანეკდოტების შოუს, მეგობრებო. დღეს როგორც ყოველთვის, ასევე ამ შოუს ხავს სპონსორი, ეს არის ჩვენი ლიდერქარდი. ლიდერქარდი აიღე და მიიღე 10%-იანი ქეშბეკი ყველგან და ყველაფერზე, რა თქმა უნდა. ასევე ორ მონაწილეს გადაეცემა ლიდერქარდის ბარათები, რომელზეც გამარჯვებულ შემთხვევაში გამარჯვებულს დაერწყება 500 ლარი, დამარცხების შემთხვევაში დამარცხებულს დაერწყება 200 ლარი. და აქვე მინდა დავაანონსო ისიც, რომ სეზონის ბოლოს, ანუ სამი თვის მერე, ლიდერსპორტის საიტზე დაიდება გამოკითხვა, სადაც ორი ფინალისტი გამოვლინდება, რომელიც ფინალში შეერგინებენ ერთმანეთს და უკვე ეს ორი ფინალისტი სერიოზულ პრიზებს მიიღებს, როგორც ლიდერქარდი გვირდება. მადლობა ლიდერქარდს ამისთვის. მოკლედ, შეგვიძლია დავიწყოთ ანეკდოტების შოუ და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები. მოკლედ, ნიკა რამიშვილი, იგივე დრუპი და გიორგი ჭანტურია, იგივე ჭანტურა. ესეთ სახელით. იგივე გია. იგივე გია. იგივე გოშა. გია ჭანტურია, იგივე გია. კარგი ვერსია ესეც. რა ვეცი, უცნაურ სახელი. როგორ განწყობაზე ვარ, მეგობრებო? ანეკდოტებში როგორ ვარ? იცი რა არის ეს შოუ? ერთი პრობლემა მაქვს მე უბრალოდ, რომ ფინალში მე და გია ვერანაირად ვერ შეხვდებით. რატო? ეხლა ხვდებით. ო, ეხლა ხვდებით და მე გამოვლინდებაც. შეიძლება თქვენ გამოვლინდეთ, ეგეც ხო შეიძლება რა. ხო, შეიძლება რა, ბიჭო. არაფერ არ გამორიცხავ. ინტერნეტის მო ცოტა სხვა რამე არის, ეს არის ჩეულებრივი სხვა. მაგდენია YouTube-ში. სხვა ხედვა, სხვა ხედვა და სხვა გადმოსახედია. სხვათა შორის პოდკასტი დაიწყე, ინტერნეტზე გამახსენდა, ჩემო. დრუპი. რა შვება, როგორ მიდის ამბები? სანამ გავარკვევი პოდკასტი კარგად რა არის, მანამ დაიწყე და მე ის ამიხსნის კომენტარებში ამიხსნის შეძლო ეგო პოდკასტი არ არისო. ვახ, მეცი ცოტა ვინერულია და შევედი მერე კაცო ვიკიპედიაში, იმაში დაღმოჩნდა რომ პოდკასტი საერთოდ აუდიო არის, ხმა არის. აჰა. და მე ვთქვენ მოდი თაბა ახლა. მაგრამ არ მოგეწონათ ჩემი ვიზუალები. მოკლედ YouTube-ზე დაიბიჭებს, ნო. არ მოეწონათ რა და პრობლემა. ო, ჩვენ YouTube-ერებიო, ძმაო და მე ვთქარი ჩუჟოი ვარ, მაგრამ ამიტანეთ, ძმაო. ჩვენს არხს რო გამოიწერთ, მეგობრებო, კომედი არხს რო გამოიწერთ, ასევე ახლა ამ გადაცემის ქვემოთ არის ლინკი, სადაც შეგიძლიათ გამოიწეროთ გრანდიოზეს პოდკასტი, რატომაც არა, ეს იუტუბერები და დიდი პატრონია. დაუძგეთ ერთმანეთს გვერდით. მადლობა კომედია. რუბი იმსახურებს ამას. ეი ბატონო. მადლობა, მადლობა. ვინ დაიწყებს? მოდი, პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. გია. პირველი როგორია და მეორე ტური როგორია? ყველები თვითონ ანეკდოტს ან თვითონ ამბობენ. ალია პატარის, მაგრამ ანეკდოტია დიდი. დიდი. გია, ჩემზე რამდენი თვით დიდი ხარ? 5 თვით. 5 თვით დიდი გია. ხო, მაგრამ შენ უფრო დიდი ხარ. ეგ სხვა ამბავია. ანუ გთხოვთ? აა, ანუ გიწოთ გია. კაი, ბატონო. ე ბატონო, დაიწყებს გია ჭანტურია, იგივე გია. ხო, ვიდეიდან ინტერნეტში ვრცელდებით. ე ბატონო. ხო, ცოტა უფრო ღიები შეგვიძლია. თავისუფლებით, ზუსტად ეს არის ინტერნეტის თავი. ასე რომ თქვა кайფი, ხო? პლუსი. ხო, ძველი ანეკდოტს მოვყვები მაშინ ერთს რამეს, რა, ისეც რა, ხო, ცოტა ისეც რა. ტელევიზორში რო ქერო ვერ მოყვები ისეც. მაგრამ ქერო YouTube-ზე იტანს. და YouTube-ი რო აიტანს. ხო, ნუ მოკლედ რა, ონ ძველია, მაგრამ დაან სასაცილოა ჩემი აზრით, ხო და რესტორანზე მოყვები მაშინ. რესტორანი, კი ბატონო, კარგია. მე ალბათ გეცოდინებს, მაგრამ ამყოფები იქნებით ალბათ. კი, აუცილებლად ამყოფები იქნებით. ნუ გავეთ, ტიპი შედის რესტორანში რა და ძალიან ისეთი ჩაცმული და ან ისეთი ვაცია და მოითხოვს რაღაცებს და ნუ ერთ-ერთს მოითხოვს შეჭამანს მოითხოვს ბრინჯის შეჭამანს მოითხოვს და ნუ ამ ჭამს ამ დააპირებს და ნუ საოცრება ხდება რა და ნუ ბრინჯი გდია თმა თან ისეთი საეჭოთ ხუჭუჭი რა რაღაცა ნუ გაგიჟდება ისეთი რა და მოატეხავს ერთ ამბავს ახეთ და მოვა მიმტანი დიახ რაგდებავ და რა ნამდვილად მზარეულიო რა და მოვა მზარეული და მზარეულს ეს რა შენი დედა და გახევს ემაში ოღონდ ისე კი არა რომ აი რაღაც მიარტყა და მოარტყა რასაც ვიეთ გაიგდეს წიხლებს ურტყავს ცხირპიეში და ნუ მაგრა დაასისხლიანებს და რაღაც აშენდებას ვიცი დაცვა მოواردება მაგრამ ნუ ის მიმტანი ეთქვის რომ ბიჭო ისეთი რამე იპოვა და ну ისე რა შეიძლება მოგედაცნარდი და ნუს მოაშორებენ და ნუ არაფერი ხა ეს კაცი ნარეული მოხდეს ამოტყოფოში რა და 6 თვე იწოს ამოტყოფოში ოპერაციები გაუკეთეს რა და ნუ გამოვიდა სამოტყოფიდან გაიხედა გამოიხედა ყველაზე მეტად რაც მოინატრა ქალები მოინატრა რა თან რაღაცა და მოდიო წავალო საროსკიპოშიო რა და იქნებ რაღაც ეს გამოჯამთელებულიო იმე ქალთან დავიოკებ ჩემს ვნებებსო და
Ну, შევიდა Сароскипоში რა და ბარდელში თუ ბორდელში როგორც არის და ну, შევიდა. Ну, იმას უთხეს რა, რაღაცა გოგონია, გოგონიო და ისო მეორე სართულზე, მესამეში იქ იყო, იქ არისო, იქ იქ ნახავთო, იქ წაიღო ოთახი არისო და იქ გელოდებათო და ну, ავიდა და ну, ახლა ავიდა, ახლა ეძებს ამ ნომერს და შეაღო ერთი ოში ვიღაცაში უკაცრავა და ერთი შეაღო და ბიჭო, რა შედავს თო, ის ტიპი რა, ვინც გახია ცემაში ქალთან არის და დაკავებულია კუნილინგუსით. აჰა, ну, ასე ვთქვათ. თელი თელი ამბავიჭა რა, ამ ძრალი არის ერთ ამბავში და ე ბიჭო, შენ ის არ ახარო, შედამპალო, შეკატახსირებულო, მე რო ერთი პატარა ამ ბეწვის გამო რა მიქენიო ნაკერები მომდეს და შენ შენ რა საკეთებო და მან აწია თავი და მის მინე უთხა, მე მიყვარს წესრიგი. აი ქრო ბრინჯი ვიპოვო. ა მასე მოუტანავ დეტიტრა. არ მასწოდა. მე ხოდა მე არ ამბე არ წიწოდი. ისეთი კარგი დასასრული ქონდა რა. წესრიგი უყვარდა. მოულოდნელი დასასრული. კარგია. გია. ძველი ანეკდოტებით ახალ. დავიდე ძველებში. დავიწყეთ მე ძველს მოყვები. დავიწყეთ ძველი. უცნაური ანეკდოტია, მაგრამ აი ამ პირველად ეს მოვისმინე აი ამის დაბოლოება მინდელი მაცინა და ბევრმა ვერ გაიგო მაშინ, მაგრამ მაშინ სიგნალი იყო, კაცო, მაშინ ჯერ რუბიკუბიკი იყო ახალი გამოგონილი. YouTube-ი არ არსებობდა. YouTube-ი არა, კაცო, ის კვერცხებს ვიჭერს, მიკი მაუსი ის არ არსებობდა ჯერ. მოკლედ, კაცი მიდის უდაბნოში. მეოთხე დღეა და ნუ ტრადიციულად როგორც ანეკდოტებს ყვებიან, რომ მეოთხე დღე და უკვე მიფორთხავს, აღარ შეუძლია მიერ ხან წყალი ელანდება, ხან ბარკალი და ნუ მოკეთ აღარ შეუძლია რა და ბოლოს დაინახავს ხეს ვაშლის ხე დგას შორს და ზეთ ერთ აი ლამაზი წვანე ვაშლი კიდია ესეთი რა ნუ მირაჟი თუა და ამიშნულობა გაბსაწავი და აქეთკენ წავალდა იგი არ გამოდგეს მირაჟიო და შევჭამო და გადავრჩეო მიფორთხდება როგორც იქნება და ახლოსო მივა აღმოჩნდება რომ ძალიან მაღლა ნუ დაიწყებს ხეზე ასვლას და სამჯერ ჩამოვარდება ძლი აი ჰავა და ის არის უნდა მიწოდეს და მოწყვიტოს ეს ვაშლი ნუ ნამდვილი არ არის მე რა უცებ მიწა გაიხსნება დრაკონი ამოვარდება და ამოვაჭ შეძა ჩავა ისე მიწაში ეს ხეზე დარჩება იყურა ეს რა იყო და გაიხსნება მიწა ის უჩხული ამო და ანტონო გაიყო ბრა ო, გასმული ანეკდოტა იყო. ძველი რომელი კარგია. ანტონოვკა იყო ძმაო. გორელი, გორელი. ანტონოვკა. ვაშლის ჯიში აქ დაეწერეს. ვინდა რამე რიგარაში რომ მოყვე თუ გადავიდეთ მეორე ტურზე ეგრევე. საქმეები ხალხი ვარ, ბრძოლა წყურია რა. კი ბატონო, რომ საინტერესო ჩაია რა პირველმა ტურმა, ჩვენი ექსპერტი აკვირდება ამ ყველაფერს და როგორც გითხარით სამივე ტურის შედეგს ბოლოს და SMS-ით სახით გადმოგცემს და გუეთყვის ყველაფერს, უნდა ხდება დღევანდელი შოუს გამარჯვებული და ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ მეორე ტურში, სადაც ლიდერქარდი გვთავაზობს თავის თემებს. დავიწყოთ დრუპისგან, რომელიც ციფს აირჩევს 1 2 3 თუ 4. ერთი იყოს. ერთი. ერთი და ლიდერქარდი გვთავაზობს სპორტს. სპორტზე როგორ ხარ? აუცნაურია ლიდერქარდი სპორტს გვთავაზობს. რაღაც სხვა რაღაცაა. გახელებულებოდი და უცნაურად ეს სპორტიო. ხო. ნუ სპორტში როგორა ვარ რა, მე აი სპორტსმენ შემხედეთ წევას ლაჟენი. სპორტი კარგად ახარ ნამდვილად. სპორტი. ანეკდოტი რო იყოს ნამბავი რო იყოს. ნამდვილი ამბავი გამოიგონა შეიძლება. არა, ნამდვილი ამბავია, ოღონდ ეს რო ისე მოყვე, რაც როგორც იყო საშინელება, ამიტომ სპორტის სახეობასაც შევცვლი. ხო. რესპუბლიკასაც შევცვლი, ყოფილი საბჭოთა კავშირისაც. რა, პერსონაჟსაც. ხო, პერსონაჟსაც. საბჭოთა კავშირის დროა და ერთ-ერთი რესპუბლიკის ნაკრები გუნდი მოჭიდავეები, სახეობას არ დავასახელებთ ჭიდაობის. კიოში კანკუნ ჭიდაობა. ერთ-ერთი. რაღაცა გუნდი მიფრინავს სანქტ-პეტერბურგში, მაშინელ ლენინგრადში. ნუ იქ არის რაღაც შეჯიბრი, საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. გრანცლემ გავიდნენ რა. აზერბაიჯანის გუნდია. ე ბატონო. ხო, მიფრინავენ და მოკეთ ყველაზე მაღალ წონაში რა ქვია, აბსოლუტურ სვეძახი, აბსოლუტურში მოიყვანეს ახალი ბიჭი. არის 17 თუ 18 წლის. უზარ მაზარი.
აი თვითნაბადის მუტოროკია რა, ცხოვრებაში არ უარჯიშია, სადღაც სოფელში იპოვეს და აი მორებს რო ხელიც დაჯახი არა ხელიც რო ჭრის. აი ძალიან ღონიერი და 1-2 ილეთი ასავლს ამას მეტი არ უნდაო, იმიტომ რომ ამას ვერავინ ვერ წააგე. ესეთი საქონელია. კი ბატონო. ეს ტიპის ბედნიერია, იმიტომ რომ მოხდა ვიღაცა ცნობილ მოჭიდავეებში და იმათან როზის უკვე აი ღონიერ ბეტა მაგარ ამბავში მოხდა რა, ეს რაღაც სოფელი წამოიყვანეს და ვიფრინავს თვითფრინავში უკვე ბედნიერია. ესენი ოხრები არიან ცოტა ეს გამოცდილი სპორტსმენები და დაუძნებიან აბა კაიო ჩვენთან. აუ კიო რა მაგარია, ნაკრებში ვარო ჩვენი რესპუბლიკისო. მოიცა, მოიცა. ეგრე არ არისო რა. ჩვენო ჩვენი წესები გვაქვს რა. თუ ამ სპორტის სახეობაში ხარო, კაცი თუ არ ყავს გაჟემულიო, სასტავში ვერ ჩაჯდებიო რა. რაო ეს და კაცი არა, ხალი აფერე არის რა. მორი, მორი და ბალღია რა ჯერ. რა სიძახითო კაცო. ბიჭებო არ ჯერაო და ყველამ დაცინა რა, ეხლა ნუ უჩალიჩება. და ეგრეაო რა, კაცი თუ არ ყავს გაჟიმულიო, ჩვენი არ ჯერ ვერ ახარო ძმაო და რა ვიცი შეხედეო ეხლა შენ. ეს დაიგრუსა. ამა დავიწყდათ ეხლა ეს ამბავი, გადავიდნენ ზოგი რაღაცას კითხულობს, ზოგი რაღაცას კითხულობს, არა ისა. ზოგი ვარჯიშობს. აჯიმა. ვიფრინავში ეს ფომე რაღაცებს ჩავიდნენ პირველი დღე არის ეხლა რაღაცა წაივარჯიშეს საღამოს. ივახშმეს და აბა 2 საათი თავისუფალი გაქვს თუ გაიშენე თუ ჩორს არ წახვიდეს არ დაიკარგოთ უცხო ქალაქია, მაგრამ საღამოს ვიკრიბებისო რა წვნელმა. ბიჭო გავიდე საღამოს 9 საათზე. ძილი უწევთ უკვე რეჟიმი არის ახლა 2 დღეს უნდა იჭიდაო, შეიძლება ბიჭო ეს ბიჭი არ ჩანს. ეს ბიჭი არ ჩანს, ვისთანაც იყო წასულიო ბიჭო, ყველა ამბობს რა ჩვენ არ ვიცით, ვაი მე თან გამოუცდელ დაკარგეს რა ბიჭი. პანიკაა უკვე რა, რომ ეხლა სად ვეძებოთ ეხლა, რა უყოთ, რამე ხო არ შეემთხვა, რამე ხო არ მოატყუა დიდი კი ამარა უტვინოა. ვიზახიზა ის არის უკვე პოლიციაში, მილიციაში უნდა დარეკონ და კარი რა შემოდის. ოშ, მაიო რა დროს ეხა დაზექი ნელე ეჩხუბა რაღაცა. ეს ბედნიერი დიახ უკაც რაღაცა წავიდა დაწვა. ამათაც ამაფერი და აკაკუნებს ამ ერთიც და ვინც პირველებად. ვсё, თქვენიანი ვარ. რა ჩვენიანი ხარ? აღარ ახსოვს და მე. იქო არკაშიო ვიღაცა სათვალიანი დიპლომატიანი კაცი მოვიდაო. თავიდან კი იფაფხურა, მაგრამ ეს წავად ერთიო გავთიშეო და ბრიგია. ჩაუტარეო. ვсё, სასტავში ხოვარო. ვინმე ხوار დაგინახა შეშობა. ანა ხوار გამოყვა არ გიჩილო რა, უცოცხალი არ იგი. პირო კაცო ბოლოს უხარო და კიდევაცო რაც დაქირდა. მოკეთ 2 დღეში შეგონდათ რომ ეს ამბავი არ გაბაზრებულიყო რა და გადაწიერა. რა ვიღაც გააბედიერა და შე ჩაჯდა სასტავში. კი, ლენინგრადში იყო ბოლო მაგის პაეს. ლენინგრადში დააბრუნეს ისევ ხელით წინდა ბორებს მერე კიდე 30 წელი. პარდა გვერიოს. ჩემ ვაი კიდე სასტავში ჩაჯდობა არ მოუნდეს. ამიტომ ხანახან სასტავში ჩაჯდომაც აპასნია. ეს თქვაც არ გიჩვენ. ხო, არა, ხო. მე ხო აი ესე მოვრობ რა. იუთუბერები სასტავში ჯამი არ გაგიჩვენ. ხო, და იუთუბერები რომ მეუბნები ასე უნდა და ისე უნდა გაყიო. ეე, მაიცა. მაიც ფხილად იყავით. მოგწერენ ახლა კომენტარებში, ჩვენ სასტავში თუ გინდა ჩაჯდეთ რუპი. ვინმე TikToker-ი უნდა და რაღაცა, რა ვიცი. კარგი, მე მგონი ლიდერქარდის თემა გაამართლა. სპორტი, ხო, სპორტი ყვა რა. ნახოთ ახლა რომელ წელს ჩვენ ვია. რავი, ახან ამან ერთი თქვა მე პირაპირ 2-ზე გადავა. რიგითობას არ დავა. 2 და 2 არის ცხელ ცხელი. აუ. ასეთია, ცხელ ცინცხალი, ცხელი, ტაზა. ცოტა ხარჯება ისეთი რომ თანამედროვე დღევანდელ ყოფაზე და რაღაც ხო ანუ ბრეჟნევზე არ უნდა მოვიმედი ახალი ან რაღაც ახალი აშენ ბრეჟნევზე იყოს მაგრამ ახალი ა ახალი ხო ახალი ხო პუტინი შეხვდა ბრეჟნევს მოგა აი ხა ვავიცი აბა აი ეს პერიოდია რა ეს ბოლო ეს სამი თვის ამბები არის და რუსეთიდან ჩამოდიან ისინი, რა ქვია, გამოქცეულები, ასე ვთქვა და ო, სოლფარი ჩამოვლენ რა რუსები. ჩამოვლენ სახში ქირავები რამე რომ ეთან ხო იცი ხარ ბადო გხვდება რომ არავინ არ
გეჭუბოს და გასასტაში ჯაჟდომა უნდათ მაგათაც ხომ და იქ რაღაცა იქ სლავა უკრაინა დაწერის არ ჩამოუხევია რამე ეს კაცი ჩარიჩობს იქ მივიდა იქ ნომერზე ის რუსა და რაღაცა და ყოველდღე იქ სამეზობლოში ამე აკეთიკი და არა პუტი ხუილო იძახის და რაღაცეებს და დაჟე ჩაუჭა ქართულ სტავლობებს რომ რაღაც ანიმას აქვს და აჟი სოდა დაამუღამა და აკეთებმა ნუ პრობლემა ისაა რომ ეს კაცი კი ჩარიჩობს ამ ყველაფერს ну цол цото исети субуки опахцевс да мотхонади галбатони გამოდგა რა ხო და ну ეხა სამსახური იშოვა ზარტიშნიკა ზარტიშნიკას მუშაობს ალბათ ოღონდ დადის მაგრამ ну მიდის ეს ხოლმე ну იქ სულთან ну კომპლექსო აიჩიკები ეგეთი ხო რა და ну თან რაღაცა იმაში ემაშობიან და ერთი მეზობელი გამოვა რა და ნუ გამოდის სახლიდან მანქანშდება და ისავ ერთი თუთითო რა სლავაო რა ივანო სლავო გირემ სლავი მან არა შენო სლავა ახო მიუსლავო მივიდა და ბჭო სლავიკო უთხრა რა ბჭო ისავ კაი ბიჭი ჩანხარო აღე მოდიხარო ჩვენთან ერთად რაღაცაო აქეთ იქითო პუტინი არ გევასება გესმისო ყველაფერი მაგრამ ჩო პატა პრობლემა არისო რა ხა შენ რო სახლიდან გადიხარო კაუჩი რო რიგი დგებაო შენ სულთან და იქნებო გაშორდეო გაშორდე და მე მეტი დონი გიდადგე ტარგია აუ შენ და მე დავდგე მეტო რიგშიო არაო არავითარ შეხო არ თუ ზარგო მეცა ზვიზა ქენი დგიდი მე და ფიგვა მე როცა მინდა შევა გავგოვარ ურიგორ შევახსენებ ჩვენს მაყურებელსო ჩვენი სპონსორია ლიდერქარდი აიღე ლიდერქარდი და მიიღე 10%-იანი ქეშბეკი ყველგან და ყველაფერზე ასევე ორივე მონაწილეს გადაეცემა ეს ბარათები როგორც ვახსენეთ 500 ლარიან დაერიცხება გამარჯვებულს და ასევე რომელიც გამარჯვებული რომელიც იქნება კაცვარიცის ერეგადაცმული 200 დამარცხებულს და სეზონის ბოლოს სამი თვის მერე ლიდერსპორტის საიტზე დაიდება გამოკითხვა სადაც გამოვლინდა ხალხი შეეძლება სხვათაშორის გამოავლინოს თავის ფავორიტი ორი ფავორიტი რომელიც შემდეგ ფინალში შეერკინებენ ხალხს და აი ფინალში ძალიან კარგი პრიზები ელით მათ როგორც ჩვენი ლიდერქარდი პირდება ასევე ვეთყვი ჩვენს მაყურებელს რომ გამოიწეროს ჩვენი არხი კომედი არხის YouTube დაგვა subscribe-ით როგორც იტყვიან და ყოველ პარასკევს ძალიან მხიარული საღამო გექნებათ მინდა უთხრა ყველას მესამე ტური მესამე ტური არის კონკურენტ ტური დავარქვათ მოდი ესეთი კონკურენტები შესაძაც ხართ დღევანდელ შოუში მაგრამ ყური აქ როგორი ამბავი ხდება ერთმანეთს ურჩევთ თემებს ოჰო აჰა ამაშია ხო ერთმანეთს უჩალიჩებ ერთმანეთს უჩალიჩებ და აი თუ წამოაგებ გიას შენ ამ პროვოკაციაზე მე გია ერთდება რომ წამოგაგოს ამ პროვოკაციაზე და თავის ეს მოწყობილ თემებს აგიჩევს უბრალოდ უბრალოდ გვაქვს რამოდენიმე თემა ეხლა ჩემ პროვოკატორი პირველი პროვოკატორი დრუპი იქნება იყოს დრუპი პროვოკატორი ხო მე უნდა მოყვე ხო როგორ ბატონო როგორ ძგინა თქვენ ამ ამაშია არის არ გვაქვს შეზღუდვა როგორ ძგინა ისე გავაკეთოთ რომელსაც სურთ. აკეთე დაიწყოს დრუპი ამ შემთხვევაში და ურჩიოს გიას რაღაც მოხდია. ახლა ლოგიკას მოიგოთ ხო? ბატონი გია ჭანტურია მეგრელია, მე გურული ვარ. ხო. ახლა მასო გურია ურჩიო იმისთანაც იყოს მამიშლის ნერვი. ხო. სამეგრელოზე ესეც კბილს და გემრიელს მოყვება რა არ ვიცი. მოდი რიკოცაკეთ არ გამოვალ და მოდი იმერლებზე მოყევით უჩებს მაგარამე. იმერლებზე ეგებია. მე ჩემარჩიონშიც იგივე პრინციპით ვისარ გემრიელს. არ მოყავთ გამჭარიც. როგორც ვაკოვი. მოემზადე შენ კახეთის ა ეს უკვე პრინციპია სამეგრელო მოყვება გავიცი. დაგვეჩაგრა ესე გულს და მეგრელს. მოვიკითხო. ახლა გულს და მეგრელს დააპატია. ისა შეგვიძლია ვთქვათ რომ კახეთი მოუწევს ბატონო მიხვდი უკვე. ნიკოლოს. ამ დრომაკ ვიფიქრო სანამ მოყვება. მოდი მოუყევი მაშინ, ხა იმერლები გამოიჩევიან, შესავალი ხო შეიძლება? იმერლები გამოიჩევიან, ზედმეტი პატივისცემით და მოძალებით და კაცავებით და იმითი თვაში ერთი მანქანა მყავდა, თვაში ყველაფერი ქონდა ავტომატური, მოსრიალების სისტემა, იმის სისტემა, ყველაფერი. აი აბსოლუტურ არ იყო სიტუაციაზე ყინულზე რო გაგებულო ჩეულეგარ იმერლს ვეძახდი იმ მანქანას, იტო ისეთი იყო რო გორ გეკადრება ყველაფერი. უკვე სიტუაცია ეგეთი, მაინც ვერავსით სხვა იმებს, კუთხის წარმომადგენლებს, კახელს, მეგრელს და იმერელს დაიჭერენ რა. რაღაც ისე 90-იანი პერიოდი არის რაღაცა და
ხო დაიჭერი რაღაც თუ დანაშაულებები აქვს რაღაც აკეთეკი და ნუ სამიოს მიუჟიან სიკვდილი დაჟა რა მანო ეს არის ხა დემოკრატია ყალიბდება და ექსპერიმენტები ტარდება აკეთეკი და ნუ კანონდებლობით ესე არის რომ როგორ ჩვენ ვირჩევთ თემებს ხა ასე ეტყვიან რომ თქვენ უნდა თქვით უნდა აიჩიო თუ რა ფორმით გინდა თუ რომ ეს ახსრულდეს ეს თქვი თქვენი სიკვდილი დაჟაო და ნუ სამი ფორმა აქვს რა ერთი არის დახვრეტა მეორე არის ჩამოხჭობა და მესამე არის ელექტროსკამი რა და ნუ ახლა ესეთი სიტუაციაა და ნუ პირველი გავა ახლა კახელია და რომელიო ბატონო ჩემო დემოკრატიულად განარიო რომელსაიჩენ კახერა გადახე გამოხედა და მაგიდე და ცვატირეო დამხრიტე თუ კაცი ვარო და ეინი პირაბი ჯუჯი თქვიო გაბა თავი თუ ეკლესიელი ექსპერიმენტების თავი არა მაქო და კიო კიო გაიტარე ამ კახელ ვაშკაც რუას რაღაცა დაიყვირებს იქ რაღაც ფრიდომ თუ რაღაცა დავიდე მოკლედ და მოვა და მოვა და დახრიტეს მეორე გადის მეგრელი და გავა მეგრელი და აბა თქვენო აიშიეთო დაბიქდება მეგრელი და რა ციტო სულ შუქის პრობლემა მქონდა ცხოვრებაშიო და სიკვდილის წინ მაინც მიღისოსო და ისა და ელექტროსკამზე დამსვითო დამსვით ელექტროსკამზე ჯანდაბა შემი თავიო თან ამერიკულად მოკდებიო რაღაც ცოტა სივილური ფორმა არის ყველაფერი ტყია შუქში რობიძულობა არის და დაждება დაждება და ჩართავენ ამ რუბილნიკს და ჯვარ არის დენი არ არის დენი რა გაიჭა და კანონი ეგეთია რა თუ ვერ მოხერხა თავისუფალია და ნუ არ არისო დენიო რა და ასვიზა გაუშვებენ და სიმერელი დგას ახლა თქვენ აიჩიეთო იმერი თან რუბიციო დენი არ ნამეტანი უხერხულად გძავთ და იყოს დენი რამოდივიდა ეს ნამეტანი უხერხულად ახლა მაგა გვახდინა იყოს დენი ჩანდა იბატალო კარგია ბრავო ავა, ახეთ ძლევ, რომ ამზადე. ბატონო დრუპი. ლუფტი მქონდა სანამ გიაყოლა და კარგად ჩამოვაყალიბე. არ თუსმედი ისე ჩამოვაყალიბე. ახალი საერთოდ ვერაფერ ვერ მოვიფიქრე, მაგრამ საკმაოდ ძველია, ისე ძველია, რომ შეიძლება ახალიც იყოს. სადღა შეიძლება ახალიც იყოს, ბევრი ახალგაზრდა და უკვე არც თუ ისე ახალგაზრდა. მოკლედ მაროს ყავს საყვარელი თავისივე სოფლის ну ეს კოლმეურის თავმჯდომარეზე იყო და ახლა გამგებელზე გადავაკეთოთ რა გამგებელი ყავს მოსული მაროსთან არის შუა დღე არის მაგრამ ყმარი წასულია ტრაქტორის სამუშაოდ და ეს გამგებელი და მარო მიდი მოდივარ სექსი მიდის დედაშვილს არა იყავს ხელში სექსი ზურა შუაშია დედაშვილი მაგრამ არა იყავს არა იყავს და შაეც თუ მიდა გვერდზე მეზობელზე და სექსი მიდის გამაწარებული მოგეთ გამგებელი და მაროს ბრახაბროხი გაოდის და იმას კიდე ტრაქტორი გაუფუჭდა და იქ რაღავაკეთო და წამოვიდა სახლში და უძროდროს მოვიდა ძალიან გვიან დაინახეს უკვე ეზოში რომ შემოვიდა და ვაიმეო შაქრო დროზე ეხლა შაფში შედიო კარანდაში დაიმალე ვეღარ ვასწრებ ველაფერზე ტიტველია ორივე და ეს შაქროს ტიტული შევარდა კარანდაში რა ასაც კარანდაში მოიხურა კარები და მარომაც ჩასვა ვერ მოასა დაჯდაუცეფას ტიტულის კამზე შემოვიდა კაცო ის მიხო რა მოწყენ შეხა ტიტულის ის თავისული რათა ხარ ხო ტიტულიო ეს დაი კაბა არ მაქო კაცო კაბა არ მაქო რა კაბა არა გაქო კაცო არ მაქო აბა ხა რომ ხომ ზარ ჩავიცავდიო კაცო ზივა რომ აი ეხა შენ არ მოგიწყალე ის რა კი რა კაბა არა ისო გამოაღებს კაბს აჰაო ესო კაბა არ არისო ვეშოლკას მის გაწევს ერთი ეს მეორე კაბა არ არისო ესაო შენ დედა კი მოუტყა შენ აჰა მესამე კაბა არ არისო გამარჯობა შაქრო გადაწო ეს მეორე კაბა არ არისო ჩეულები იყო არ არის მოკლედ ძალიან სახალისო მომავიდა დღევანდელი ჩვენი შოუ იმედია იმედია ძალიან კარგი სტუმრები ყავდა და მეთანხმება ჩვენი YouTube მაყურებელს გამოიწერეთ ჩვენი გვერდი მეგობრებო და მე უკვე SMS-ი მივიღე ჩვენი ექსპერტისგან და გავიგებთ ვინ გახდა დღევანდელი გამარჯვებული. მოკლედ ორივე რა თქმა უნდა შეუდარებლები იყავით ეს. ნუ ახლა ფრაზა რა თქმა უნდა უნდა გავაჟღერო ძალიან კარგები ხართ ზოგადად თქვენ რომ ამ საქმეს დიდი ხანია მსახურები და თქვენდეს ძალიან მარტივია ამ ამბლოში ყოფნა. ამიტომ მე მინდა ლიდერქარდის ბარათი გადავცე რომელიც 500 ლარი დაირიცხება გამარჯვებულს და დღევანდელი ჩვენი შოუს ანეკდოტების შოუს გამარჯვებულია ეს მეტყობა ფანფარები გიგი. გამარჯვებულია, გამარჯვებულია ჭანტურა იგივე გია. ოო! ოო! ფუტასლავიანი ბარათი, იგერაა უბრალოდ ბარათი ლიდერკარდია, რომელიც 500 ლარი დაგერიცხება და 200 ლარი. ლიდერკარდია ბარათი, რომელიც
ორასინარი დაგერიცხება. ცოტა აფუჭაში ყრია ორასინარი. მადლობა. ანდერტორის მეგეთვითო ერთ-ერთ შოუში მოვიგე ლიდერქარდი ადრე, თქვენ ხართ ჩემი ბატონი და საკმაოდ კარგად ვიხმარე იმ თვალსაზრისით, რომ აი ქეშბექთან დაკავშირებით მართლა 10%-იანი ქეშბექი ყველგან და ყველაფერი. ისე რომ ჩემთვის ეს უცხო აღარ არის. ძალიან კარგი. მოდი დრუპი ჩაეჩი 200 დოლარი დაიწყო დრუპი და ხო აი მაგრამ 500-ი და ცოტა გამივარდებოდა თავში და 200-ით მივეჩვიე. გამდილად, გამდილად. გემშილობებით მეგობრებო, კიდე შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენ YouTube არხი და შევხვდებით ყოველ პარასკევს ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ. დახვამდით. მადლობა, მადლობა. გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერქარდი.